ეს არის ტრადიციული ტურნირი, რომელიც ტარდებოდა ყოველწლიურად ჩვენი ეგიდით და მინდა მიულოცო ყველა მონაწილეს და ორგანიზატორს, ვინც იყო ჩართული ამ ტურნირის ორგანიზებაში და მიიღო მონაწილეობა ამ ტურნირში. მინდა ასევე ისარგებლო შემთხვევით და ყველა საპრიზო ადგილზე გასულ გუნდს მიულოცო გამარჯვება და განსაკუთრებით ჩვენ გუნდს, სოხუმის გუნდს, რომელიც მესამე საპრიზო ადგილზე გავიდა, მიულოცო ეს წარმატება. სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტომ ჩაატარა ღონისძიება კალათბურთში ნოდარ დარახველიძეს და ვალერი ჯგერენაიას სახელობის ტურნირი კალათბურთში, სადაც მონაწილეობდა 8 გუნდი, როგორც აფხაზეთის, ასევე ადგილობრივი გუნდები. თამაშები გამოდგა ძალიან დაძაბული და საინტერესო. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა მონაწილეს და ყველა გუნდს და მინდა მიულოცო გამარჯვებულებს. ეს ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მამაჩემის საპატივცემლოდ ტარდება ეს ტურნირი.